რადიო. ხმები წარსულიდან. ხაზის რადიო წარმოგიდგენთ. საქართველოში მღერის ყველაფერი. მღერიან ორნი, სამნი, მღერიან მძლავრ გუნდად. ქართული სიმღერა საოცრად ლამაზია. ხალხური მრავალხმიანობა ანცვიფრებს და ქედს ახრევინებს ადამიანს ქართველი ხალხის მუსიკალური გენის წინაშე. ყოველ ხუთშაბათს 10 საათიდან. დავით ცინცაძე და მიხეილ ჯავახიშვილი. ხმები წარსულიდან. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ხაზის რადიოა პირდაპირ ეთერში ტალახაძე FM 102.4. რა თქმა უნდა, ეს არის საზოგადოებრივი რადიო და მე სიამოვნებით მივესალმებით ჩემს მონატრებულ კოლეგას დავით ცინცაძეს, რომლის გვერდით ჯდომაც უკვე მართლაც სანატრელი გამიხდა ზაფხულის პირობებში. დათო, მოგესალმებით. მოგესალმებით დილა მშვიდობისა და გასანატრელი ხუთშაბათი. კი, აუცილებლად. ახლა ვფიქრობდი, აი გამორჩეულად მიყვარს მეთქი ის საცნობი, რომელიც ხუთშაბათობების შეხვედრას გვანიშნებს ამ ეთერში, მაგრამ საერთოდაც ჩვენი ხაზის რადიოს სასიკეთოდ მინდა ვთქვა, რომ ცალკეული გადაცემა ყოველი დღის იმდენად ორგანულად არის უკვე თავიანთ ავტორებთან დაკავშირებული, რომ მე ვფიქრობ დამოუკიდებელ პროექტებად რომ გაიტანოს ადამიანმა რადიოს პროგრამულ ბადეში, არც ეგ იქნებოდა ურიგო, იმდენად სახიერი გახდა თითოეული ავტორის თითოეული გადაცემა ამ ეთერში, ასე რომ ამით ერთგვარად მადლობას ვეუბნები ჩემს კოლეგებს, იმ ადამიანებს, რომლებთან ერთადაც მიწევს აი ამ გადაცემის და ამ პროექტის ფარგლებში თქვენთან ურთიერთობა და შესაბამისად უკვე მართლაც საამაყო არქივი დაუგროვდა ამ ჩვენს ხაზის რადიოს, რომელიც ძალიან შემიყვარდა. დიდი მადლობა, ეკა, ეს ტრადიციულად ყოველთვის ესე ვამბობ ხოლმე და დღესაც განსაკუთრებით ვიტყვი, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ხუთშაბათი დაიწყო, სამუშაო ხუთშაბათი, იმიტომ რომ მიუხედავად ხუთშაბათიდან ხუთშაბათამდე ველოდებოდი ხოლმე ამ გადაცემებს, ახლა მთელი სეზონი როდესაც არ ყოფილა ეს გადაცემები, მით უმეტეს რომ ჩვენ ახალ ფორმატს ვთავაზობთ ამ გადაცემებს ჩვენ მსმენელს, არც თუ ისე მკვეთრად შეცვლის, მაგრამ საინტერესოდ ვფიქრობ, სადაც ჩვენს გამოვცდით ჩვენ თავს, მსმენელსაც ბევრი საშუალება იქნება ამაზე საუბრის. მოვყვებით ბევრ ტრადიციებს, ვისაუბრებთ ბევრ ტრადიციებზე და ძალიან საინტერესო იქნება, ვფიქრობ, ის ფორმატი, რომელიც უნდა შევთავაზოთ. ჩვენს ფორმატის ცვალებადობა, მე ვფიქრობ, ამ ტიპის პროექტებში მხოლოდ და მხოლოდ საშუალებაა საიმისოთ, რომ რაღაც ახალი ენერგიითა და დამოკიდებულებით მიუბრუნდეთ თემას, რომელიც იმდენად ახლობელი და იმდენად ძვირფასია შენთვის, რომ საერთო ჯამში როგორ ყალიბშიც არ უნდა მოაქციო, ბუნებრივია იმ ძირითად სათქმელს ვერ გაცდები, რაც საერთოდაც გინდა რომ გაუზიარო როგორც პროფესიონალმა მსმენელს, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ მე ვფიქრობ, ჩემი ერთგვარი ესეთი არ ვიცი შესაძლოა დილეტანტური, მაგრამ ამ გადაცემის მონაწილე, რადგან გახლავართ, ალბათ მაქვს ამის ანალიზის საშუალება. მანამდე, რასაც ჩვენ ხაზის რადიოს ხუთშაბათის ფორმატით გთავაზობდით, შესაძლოა არასრულად ამ დატვირთვით, მაგრამ შესაძლოა მისთვის მიგვენიჭებინა ერთგვარი ესეთი სასწავლო ხასიათიც კი საუბრებისა, იმდენად შემეცნებითი კი ბატონო, მაგრამ აი ახლა უკვე მოვაქცევთ ერთგვარ ჟანრობრივ ქარგაში ამ ყველაფერს და დათო უკვე თქვენ რას ვაპირებთ? ვფიქრობთ, რომ ვინაიდან ძალიან ხშირია სხვადასხვა ცვალებადობა ჟანრები საქართველოში და ბევრი ჟანრი გვაქვს ძალიან, ამიტომ საინტერესო იქნება თუ ვისაუბრეთ ჟანრებზე და ამ ჟანრებში მოთავსებულ სიმღერებზე.
და ერთის მხრივ ჩვენ თხოვდით ჩვენ მსმენელს რომ ჩაგვერთოს და გულისხმობ ჩართულობას კონკრეტული მიმართულებით. სხვადასხვანაირად შეიძლება, მაგრამ ამ მიმართულებით განსაკუთრებით გულისხმობ ყველა სოფელს, ყველა რაიონს აქვს თავისებური ტრადიცია კონკრეტული ქცევის. სუფრის წესისაც კი, მაგალითად სვანეთში თუ პირველ სადღეგრძელოს მთავარანგელოს ამბობენ და შემდეგ მესამე წმინდა გიორგის და ასე შემდეგ სხვაგან შეიძლება სხვანაირად იყოს ეს ტრადიცია. ანუ სუფრის წესთან დაკავშირებული ყველა ტრადიცია, ყველა კუთხის ტრადიცია თავისებურებას მოითხოვს. ასევე არის მაყრულის ტრადიცია, ასევე შრომის სიმღერების ტრადიცია, რომელიც მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოს მთაში გლოვის სიმღერებს მღერიან შრომის დროს, ვინაიდან თვლიან რომ ეს არის სულების ასე ვთქვათ მოპატიჟება იმისთვის რომ დახმარება გაუწიონ სულებმა შრომის დროს და მიცენ საშუალება ხვავის და ბარაქის და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა სპირიტუალურია ერთის მხრივ ეს ქცევა შრომის. მეორეს მხრივ შრომის სიმღერები თავისთავად სპირიტუალურია ქართულ ბუნებაში, მაგრამ ვისთვის როგორ, აი რა კუთხით, რა შეხედულებით, ვინ იყვნენ ჰარალე და რა მოსაზრებები იყო. ასე რომ ძალიან ბევრია. გურიაში თუ დავაკვირდებით არის შრომის სიმღერები, შრომის ბოლოს სიმღერები, შრომის დროს შესვენების სიმღერები, რომელიც ნადურებში კარგად ჩანს, შუადღის საშრომი ნადურები, ვთქვათ ასე ვთქვათ, შრომის სიმღერები. ძალიან ბევრი და საინტერესო თემა შეიძლება გაიშალოს, ამიტომ სხვა შეიძლება მე დიდი ინტერესით ველი შესაძლოა კი არა და ჩვენ ალბათ სტუმრებსაც მოვიპატიჟებთ ხოლმე აი ამ ფორმატის ფარგლებში უკვე ხუთშაბათს ხაზის რადიოს ეთერში. ჩემთვის იქნება ერთგვარი მოლოდინი ცოტა ხნის წინ ამავე ეთერში პიკის საათში ოყონთ უმასპინძლეთ ქალბატონ რუსტან წურწუმიას აი ამ დღეებში მიმდინარეობს მრავალხმიანობის სიმპოზიუმი კონსერვატორიაში და ძალიან საინტერესო რამ თქვა ჩვენ ყოველთვის ფოლკლორს როგორ ვეკიდებით ხომ ვერც ერთი მსმენელი ვერც ერთ გადაცემას ვერ დაასახელებს ჩვენი აი ამ ხუთშაბათის შეხვედრებიდან როდესაც სუფთად ფოლკლორს გაცდა რაიმე ფორმით ჩვენი საუბრები ხომ ანუ ის რომ დაუშვათ ფოლკლორი არ არის სამუზეუმო ექსპონატი ამას ხშირად ამბობენ და მასაც გარკვეულწილად სჭირდება გადახალისება სჭირდება რაღაც შესაძლო ახალი ფორმით და მიდგომებით წარმოჩენა ხო მე სულ მაინტერესებს შენ და მიშო რა დამოკიდებულებით ხართ ამ საკითხთან იმიტომ რომ არასდროს მოდერნიზებული არასდროს რაღაცა სხვა ფორმით შემოთავაზებული მე ფოლკლორი ამ ეთერში არ მინახავს თუმცა სპეციალისტები თანხმდებიან რომ ესეც ისეთივე ცოცხალი ორგანიზმია როგორც ენა მასაც ჭირდება განვითარება მაგრამ ეს განვითარება ჭირდება მიდგომაში თუ ჭირდება გამოხატულებაში ეს არის ძალიან საინტერესო ცოტა ხანი არ არის რაც ამ იდეაზე ვფიქრობ თუმცა ალბათ მარტო მე არ ვფიქრობ და იყოს სხვა მოსაზრებებიც მანამდე მაგრამ მას ჭირდება რაღაც ფორმის მიცემა ახლა რასაც ვიტყვი ალბათ სანამ ჩვენ სხვადასხვა ჟანრის მუსიკას მოვისმენთ ძალიან საინტერესო კითხვა და გუში მქონდა ვრცელი განხილვა ამ საკითხთან დაკავშირებით და ამიტომ რაღაცა განსაკუთრებით მოტივირებული ვარ ამ თემას რაღაცა გულმა გიქნა იმიტომ რომ ისეთ კითხვა და რომელსაც ყველაზე მეტად არელოდი და ერთი სული მქონდა სადღაც ესე ერთი გვერდით ჯდომი არ გიყვარს რა არის რამდენად არის მოდერნიზებული ქართული ხალხური სიმღერა ასე რომ შევხედოთ ამას ედიშერ გარაყანიძე 70-იანი წლებიდან 80 დღემდე ედიშერ გარაყანიძის ნაშრომის მიხედვით მიიჩნევა რომ ჩვენ ვასრულებთ შავნაბადას გულისხმობ ამ შემთხვევაში მესამედი რანგის ან მეორადი რანგის ფოლკლორს ანუ რა იგულისხმება ამაში არსებობს ავთენტური ბუნებრივი ან პირველადი რაც ნამდვილია მე არსებობს მეორადი ფოლკლორი იგივე ხალხის შესრულებით ოღონდ სცენაზე ანუ სასიმღერო ნიმუშად გამოსატანი როგორც უკვე კულტურის როგორც უკვე სასცენო ნაწილი ასე ვთქვათ აი ბოდიში არ დაგავიწყდეს და აზრი არ გაგიწყდეს რისი საუკეთესო ნიმუშებიც აქამდე ხაზის რადიოს ხუთშაბათობებმა შენევრად გაგაცნო არსებობს უკვე ამაზე ზევით არამაღლა მდგომი მესამე ეტაპი თუ შეიძლება ითქვას ეს არის მაგალითად მე რომელსაც ნადში არასდროს ყოფილი ვარ თითქმის ყოფილი ვარ მაგრამ არა აქტიურ არ ქვია მას ყოფნა არასდროს რაღაცას მაგრამ მე სცენაზე ამის პროფესიონალი ვარ ოსტატ შემსრულებელი ვარ ასე ვთქვათ შორს ყოფიერებისგან მაგრამ ახლოს ფოლკლორთან აი ამ სამ ჭრილს უნდა შევხედოთ კარგად ანუ პირველი ბუნებრივი მეორე იგივე კუთხეში თავისივე მომღერლები გურით სიხარულიძე ტრისტან სიხარულიძე რო წარმოვიდგინოთ ან სვანეთში სვანები რო წარმოვიდგინოთ და მესამე თბილისში არსებული ანსამბლი ესეც სამი ჭრილი
მე თუ ვიყავი მესამე ჭრილზე დღევანდელი ხედვით და თანამედროვეობით თუ ჩვენ ვაღიარებთ რომ ცოცხალი ორგანიზმი თუ გვინდა რომ ცოცხალი ორგანიზმი იყოს მე გადმოვდივარ მეორე ადგილზე და პირველი ბარდება ისტორიას და დარჩა იქ სადაც ისტორია იყო ანუ შრომა დღეს აღარ ანუ შრომის სიმღერები ფაქტიურად დარჩა ადგილზე და პირველადი შემსრულებელი გადმოვიდა დღეს ანუ რაც ნიშნავს ეს ბუნებრივი ავთენტური მდგომარეობა სიმღერის 21 საუკუნეში დღეს ადრე თუ იყო მაგალითად მიხა ჯიღაური თუ მღეროდა ქალხურ სიმღერას მას გურული სიმღერა ალბათ ორჯერ თუ ექნებოდა მოსმენილი. ისიც შემთხვევით ოლიმპიადაზე. მისთვის იმდენად უცხო იყო გურული სიმღერა, იმიტომ რომ კომუნიკაცია არ იყო. ურთიერთობა არ ჰქონდათ და არ ჰქონდათ საშუალება გურული სიმღერები ესწავლა. არ ვამბობ ისეთ ადაპტირებული თან როგორც იყო ძუკულოლუა, რომელიც მოძრაობდა მთელ საქართველოში ან კირილე პაჭკორი. ანუ ის კონკრეტული კუთხის შემსრულებელი იყო აი თავის კუთხეში. მეტიც თელავი და გურჯაანი იმიტომ განსხვავდებოდა და არ ჰქონდათ ნაკლებად ჰქონდათ ერთმანეთისგან აღებული. ანუ მისთვის ის იყო სამეზობლო და გარდამავალი დიალექტი, რომელსაც ხშირად ვახსენებთ ხოლმე კუთხეებს შორის, რაიონებს შორის უფრო იყო ვიდრე კუთხეებს შორის. დღეს ახლა სვანეთიდან ისე შეუძლია ჩემ მეგობარს ბრჭყალებში ვიტყვი და მიხვდებით რასაც გულისხმობთ ინტერნეტის საშუალებით დაგუგლოს მოიძიოს და გაიგოს რას მღერის თუფაკი და იგივე წარმატებით შეიძლება ადგეს სვანმა და იმღეროს ეს თუ ანუ მისთვის თუფაკს ნუ დაინტერესებს ჩვენ რას მღერით ხო იმას ყვას არაუშა დღევანდელი ბუნებრივი მდგომარეობიდან გამომდინარე გამოდის რომ მისი ცნობიერება ანუ მისი ყოფადობა არის არა იქ მხოლოდ სადაც თვითონ ცხოვრობს არამედ მთელ დედამიწაზე მაგრამ აი მთელ დედამიწას როგორ შეუთავსებს მის კულტურას ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი 21 საუკუნეში გადმოსული ადამიანი რომელიც უკვე აი აქ ცხოვრობს მისთვის ბუნებრიობა არ არის მხოლოდ სვანეთი მისთვის ბუნებრიობა თუფაკიც არის მისთვის ბუნებრიობა ბახიცაა მოცარტიცაა სვანური სიმღერაცაა მაგრამ აი სწორედ ამიტომ არის ჩვენ იმდენად მყარი ფესვი გვაქვს რომ არ გვჭირდება დიდი პროცენტულობით სხვა რაღაცის შეზავება იმისთვის რომ თვითყოფადობა ან მუსიკალური სიდიადე გავზარდოთ. ჩვენ გვჭირდება მხოლოდ ამის სწორად გადმოტანა ამ საუკუნეში და ადაპტირება მასთან. ფაქტობრივად ჩვენ აღმოჩნდება რომ შრომის სიმღერები გაქრა და შრომის სიმღერის ავთენტური ნაწილი დარჩა იქ სადაც იყო. და დღეს სად არის შრომის სიმღერის ავთენტური ნაწილი? ეს არის სარეპეტიციო გარემო, იქ სადაც ნადურებს აკეთებენ. ამის უწინ აღარ აკეთებენ, ბუნებრიობა აღარა აქვს მეტი ამ შრომის სიმღერებს. ნახევარსაათი ვეღარ მღერიან, ერთ საათი ვეღარ მღერიან, რომ შრომას მოწყდა. სუფრული სიმღერები ცხადია დარჩა სუფრაზე და დღესაც ბოლომდე ეს ბუნებრივი პროცესი და ვრცელდება, თუმცა რა დაემატა სუფრულ სიმღერებს? დაემატა ის, რასაც ქვია დღეს ქალქური სუფრული სიმღერა. ანუ ჩვენ თუ 21 საუკუნიდან მე-20 საუკუნის შესახებ გადმოსახედიდან მე-19-მე-20-ს უყურებთ, რომ ქალქური ფოლკლორი ჩაემატა ქართულ ბუნებას. 22 აუცილებლად ჩაამატებს თანამედროვე ფოლკლორს, ან მეორადი ფოლკლორი გახდება პირველადი. აი ეს არის რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს, რას ჩაამატებს ამას. თუნდაც ჩვენი დროებაც ჩაამატებს და რაღაცას. ანუ რაღაც შეიცვლება აუცილებლად და რაც შეიცვლება ფაქტობრივად უკვე რაც ჩანს. შრომის სიმღერები დაკარგა ავთენტური ფორმა და დარჩა ავთენტურობა მისი იქ სადაც თოხით შრომობდნენ ტრაქტორისას გაჩნდა იქ შეწყდა უკვე თოხით შრომა და ნადურები და წელს რა იქნება და რა იქნება წელს იქნება ის რომ ჩვენ იქედან ვღერით ზუსტად მაგრამ სხვა შემთხვევაში თუ ამას ასე არ შევხედავთ მაშინ გამოდის რომ ჩვენ ვართ კარგი თუთი ყუშები და ვიმეორებთ რაღაცებს რაც შეეხება რამდენად ვქმნით ახალს თუ არ ვქმნით ცხამაზე ბევრი გვისაუბრია თუ ასე თურფა იყავიდან დაწყებული 27 სექტემბერს ბარემ შავნაბადას რომ სოლო კონცერტია იქაც ჩვენი შექმნილი ბევრი ნადური და სიმღერა გამავა რომელიც ჯერ არა ვიტყვი არა გადაცემის ბოლოს ეს კარგად ვთქვათ ანუ ხო არა მასე სხვა დროსაც მოვახერხეთ ანუ ძალიან საინტერესოა ამის ადაპტირების პროცესი ანუ დღევანდელმა თანამედროვე ადამიანმა კარგად უნდა ანუ ჩვენ ლოკალიზება არ გვაქვს უკვე გავწდებით საქართველოს საზღვრებს და ტელეფონზე როცა გირეკავს ზარგი რომელიც შენ იმ ტონალობაში არ ჟღერს რომელშიც ბუნებრივად ხარ მიშვეული ცხოვრებაში უკვე შენი ცხოვრების წესი რიტმი ბუნება ყური ხედვა არსი ყველაფერი უკვე ჩართულია და ტელევიზორიდან დაწყებული სერიალებით თუ საცნობებით და ქუდებით და რეკლამებით ჩვენ გვესმის სხვა მუსიკა რა თქმა უნდა ეს ადამიანის ბუნებაზე მოქმედებს თუ ვიმბობთ რომ ბუნება მოქმედებს და მისი გემოვნება და ანუ ამას გიამ თქვა ბაღავშვილმა ძალიან საინტერესო პოლიესთეტიური აზროვნება თუ დავარქმევთ მრავალესთეტიურობის განცდის აზროვნება თუ ამას დავარქმევთ აბსოლუტურად მისაღებია რომ ასე ადაპტირდება ქართული ხალხური სიმღერა და ძალიან საინტერესოა რომ ასე არ იყინება და არ ჩერდება ერთ ადგილას და აუცილებელია რომ არ გაჩერდეს და აუცილებელია გაგრძელდეს სხვა შემთხვევაში არ გვექნებოდა არც სულიკო არც ციცინათელ ბევრი სიმღერა არ გვექნებოდა და არ იარსებებდა
მათ შორის ნუ დილა არის სალაჟვარდი სიმონიშვილის დროსაც კი ანუ იმ დროსაც ხდებოდა ეს რეალურად. შესანიშნავი. აი რა კარგად გიბიცკე ახლა ჩვენ დღევანდელი განცემის. ხო, მოკლედ არაფერი შუაში არ იყო. არა, ნამდვილად იყო შუაში. აი ამას ნიშნავს, რომ დღეს რაც უფრო მეტად მე რომ ცოტა ხნის წინ როდესაც იუნესკოს სიმპოზიუმ ფორუმზე ვიყავით ჩვენ ყველა მომღერალი გამოდიოდა კამერტონის გარეშე, ანუ ტონის ასაღები ელემენტის გარეშე და ჩვენ რომ ეს კამერტონი თქვენ პროფესიონალები ხართო? ჩვენთვის ეს მიღებულია და დავიბენი რა უნდა, აი მაქედან დავიწყე ფიქრი და წამოსვლისანს კი უთხარი რომ ჩვენ ცხადია პროფესიონალები ვართ, იმიტომ რომ ჩვენთან ქართული ხალხური სიმღერა იმ დონეზეა ასული რომ ჩვენთან პირველადი ხალხური სიმღერა მაღალ პროფესიონალ მუსიკას ნიშნავს. და თქვენ შემთხვევაში კამერტონსაც არ ხმარობთ, იმიტომ რომ ნოტების ცნობაც თქვენ ანუ არასავალდებულო. ჩვენთან ისე ავიდა უკვე ერთმანეთის რაღაცა ხიბლით თუ ასე შემდეგ რომ მიაღწია აქამდე ძალიან სასიხარულო აქამდე მიაღწია და არ დარჩა რაღაც იქ სადაც ბუნებრივად ვერ ვიცხოვრებთ ჩვენ. თორე იქ არაჩვეულებრივად ღეროდნენ და იქ რომ იქნეტა ისევ ღეროდეთ როგორც მაშინ ღეროდნენ. ანუ ბუნებრივ განცდას ვერ მივიღებთ. კი ბატონო, ჩვენ მსმენელს შევახსენოთ რომ ვართ პირდაპირ ეთერში ტალახაძე FM 104 ეს ხაზის რადიოა და რა თქმა უნდა თუ კი სურვილი გაქვთ შეგვიძლიათ დაგვირეკოთ 240 91 ან 240 92 92 და როგორც დათომ შემოგთავაზეთ ერთგვარად თქვენი აზრით შეგიძლიათ გამოხატოთ ჩვენი შემოთავაზებისადმი გადაცემის შემდგომი ფორმატის თვალსაზრისით და სხვა შემთხვევაშიც უკვე მონატრებულ ზარებსაც მივიღებთ ბუნებრივ. ამ შემთხვევაში ჟანრულ ნიმუშებს წარმოვადგენთ. როდესაც ვისაუბრებ სუფრულ ჟანრზე, რომელიც ყველაზე დიდია და ყველაფრის მომცველია ქართულ სამუსიკო კულტურაში, ხო, აი, მსმენელს უპასუხო და შემდეგ გადავალ უკვე კონკრეტული თემის, რომელსაც მთელი წელი ვისაუბრებ შემდეგ ამას. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბერნაზრა. დათოსკი ველაპარაკე. სალვე და შემოგესალმები ეკა, ძალიან მომენატრებს მართლაც ყველანი. მიშო, როდის გვეყოლება? მალე. შემდეგ გადაცემიდან დამსახურებულად ისვენებს, დამსახურებულად. მართლაც დამსახურებულად დასვენება ხალხი აქვს თქვენთვის ნამდვილად და ძალიან საინტერესო დასახება უკვე წლევან ეს ახალი ფორმატი. დამაინტერესა უკვე ესეთი კაი ანოტაცია გაუკეთა დათომ უკვე. და დიდის მოლოდინით აუცილებლად დაგწვდება თქვენი ჩართულობა, იმიტომ რომ სვანეთში სხვადასხვა რიტუალი კიდე სხვანაირად და მეტად მკვეთრად ჩანს ხოლმე განსხვავება. ხო, რა თქმა უნდა, რაც მართლა მახსოვს და რაც ვიცი, აუცილებლად ვილაპარაკე ამას კიდევ. რა თქმა უნდა, ამოუწურავია ეს თემა და ვერ შევეცდები მოგაწოდოთ, რაც ჩემთვის არის ცნობილი და რაც მახსოვს. ჩემ ბავშვობიდან და ისა ტრანსფორმაციაში კაი ხანი აღარ ყოფილა ეს ჩემი კოდორის ხეობა ოკუპირებული ყავთ ჩემს უფროსებს და ვეღარ ჩავდივარ 17 წელი არ ყოფილვარ ასე უშუალო კავშირის სვანეთთან აღარ მაქვს და რაც მახსოვს იმას აუცილებლად და უფრო თქვენ გავეულდები დათოსგან და მიშოსგან შევსებას უფრო მეც სხვათა შორის ჩემს სვანეთზე თქვენგან უფრო მეტი გამიგონია ხშირად ვიდრე მე თვითონ ვიცი ამას აღნიშნავთ გვექნება რომელიმე კონკრეტულ ჟანრზე თუ ზოგადად დღეს აი წარმოვადგენთ სხვადასხვა ჟანრიდან ფრაგმენტებს. დიდი მადლობა ზარისთვის ბატონო ზურო. ერთგვარად პროექტის წარდგენად ჩავთვალოთ დღევანდელი გადაცემა. აი მაგალითად ავიღოთ სუფრული ჟანრი. როგორ ვისაუბრეთ მომავალ წელს განმავლობაში ამაზე მინდა გითხრათ. სუფრული ჟანრი ყველაზე დიდია, ვინაიდან სუფრაზე ადამიანის დაბადებიდან გარდაცვალებამდე ყველა ეტაპს გადიან, ასე ვთქვათ, სადგრძელოს დროს. თანამეინახენი. ასე რომ სუფრაზე სრულდება ნანებიც კი, რომელიც ლექსის სათქმელ ფონად გამოიყენება ხოლმე, ან ისედაც ხშირად გამოიყენება. კიდევ მსმენელი გვყავს ჩვენ ხაზი, დიახ. რა კარგი იყო. დილამშვიდობისა. თქვენი მამალი მოგვესალმა. ალო. მოგესალმებით. საგანებრივი ხონის რაიონიდან ქალბატონო ეკა ბატონო დავით. გამარჯვებით გუშინ კიდევ დღეს მინდა მოგილოცოთ ახალი სეზონის დასაწყება მუშინ გითხარით და გეუბნებით ახლა კარგია ეს ახალი რაღაცა ყველაფერი ვერ კარგ სიმღერას წარმოაჩენს და მინდა გითხრათ ერთი რამ
რომ მე როდესაც უსმენქონდეს თქვენ გადაცემას თქვენიც ხარობ და ასე მგონია უსინათლო კაცი გახლავართ და ძალები მოსილება სოგონია ვისაც თქვენ გისურვებთ წარმატებას ყოველივე კაცს სიტყვას სიხარულს და ბევრი კარგი სიმღერების და ანსამბლის წარმოჩენას მადლობს. დიდი მადლობა ბატონო მიტროფანე და კიდევ ერთ მსმენელს მოგუსმინოთ და თოლო. დიახ მოგესალმებით. ბატონო გამარჯობა. ჩვენ გახსენეთ უკვე ბატონო. ეკას მონატრებულ ხმას მოგესალმები დათოს დათო ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ რომ ეს პროექტი რომელიც ახლა ძალიან საინტერესო იქნება მართლა წარმატებით გაგეხორციელებინოთ. აი ასეთი რამე მინდა ვთქვა რომ ადრე ცალკეულ სიმღერებში ახალნაირად დამანახეთ ის ცალკეული სიმღერები და მე მოსმენელი კი მქონდა მაგრამ თქვენგან ახალნაირად გავიგე კიდევ და ბევრი რამე მივხვდი სხვა რამეს ახლა აგერ ძალიან საინტერესოა ავთენტურობაზე რო საუბრობდით სცენური სიმღერების სცენურ იმაზე და სამი იყო სულგანაბული გისმენდით და ძალიან საინტერესო არის ეს და ველოდები მართლა აი როგორი იქნება ეს პროექტი ბატონო ლევან სხვათა შორის ჩვენც გვაქვს მოლოდინი იმისა რომ ამ სტუდიაში გიმასპინძლებთ კარგახანია ვთანხმდებით და მე მგონი ახლა ეს გადაცემა უკვე ფორმატის თვალსაზრისით გადავიდა იმ კალაპოტში სადაც ნამდვილად შეგიძლიათ მობრძანდეთ თქვენ ბრძანებდით მე არ უმღერიო სამაგერად შესანიშნავად საუბრობთ ქართულ ხალხურ სიმღერაზე და ასე რომ ერთ მშვენიერ დღეს როგორც თქვენი სურვილია ბატონ ზურაბთან ერთად გიმასპინძლებთ კიდევ ერთხელ ჩვენს ეთერში დიდი მადლობა დიდი მადლობა მგონი დრო მოვისმინეთ და რაც შეეხება აი მრავალ სუფრის ჟანრზე მინდა თქვა რომ ვინაიდან ყველა ჟანრს აერთიანებს სუფრული ჟანრი და ყველა კუთხეში თუ ყველა რეგიონში თავისი ტრადიცია აქვს სუფრას თავისებური აუცილებლად მოგვიწევს ძალიან ბევრი სიმღერის მოსმენა და თითეული ჟანრი დიდ დროს წაიღებს და გადაცემების სერიას მოითხოვს ვინაიდან თუ ჩვენ ავიღებთ მაგალითად შრომის სიმღერებს ოდოიადან დაწყებული ჩელად დამთავრებული სამეგრელოში ერთ გადაცემაში ნამდვილად ვერ მოვახერხე და აქაც საინტერესოა რომ ყველა ჟანრს აქვს თავისი ქვე ჟანრი თუ შეიძლება ითქვა ანუ ოდოია თუ შრომის სიმღერა უშუალო პროცესის ჩელა არის სიმღერა როდესაც ხარებით გადააქვთ რაღაცა გურიაში თუ ნადურები არსებობს ელესა რომელიც ხის მორების ამოტანის სიმღერად ითვლებოდა ან კალოსპირულები რომელიც შრომის შუა შესვენების დროს იყო აღმოსავლეთ საქართველოს შრომაზეც უკვე ვთქვით ასე რომ ბევრი არ გავაგრძელოთ და დიდი ხანია უკვე მუსიკალური ნომერი არ მოგისმენია მოვისმინოთ ქართული სუფრის ყველაზე გამორჩეული და დამახასიათებელი ნიმუში მრავალჟამიერი ანსამბლ აშარის შესრულებით
ჩვენ მოვისმენთ კახური მრავალჟამიერი, რომელიც არის ერთ-ერთი გამორჩეული ნიმუში ქართული ხალხური სიმღერისა და მით უმეტეს სუფრული ჟანრის. ასევე ვისაუბრებთ შრომის სიმღერებზე და შრომის სიმღერების დროს ვისაუბრებთ კონკრეტული კუთხის კონკრეტულ ქცევაზე. როგორც წეგან მოგახსენეთ, მათ შორის ერთ-ერთი ესეთი ქცევა არის სამეგრელოს განსაკუთრებით ახასიათებს აშო ჩელა იშო ბუსკა აქეთ ჩელა და ბუსკა არის სახელები ხარების და ეს არის მეურმის სიმღერა შეიძლება ითქვა. ანუ ეს ფაქტიურად ურმულია. როგორც აღმოსავლეთ თავისი ფუნქციით და ბუნებით არის ურმული უბრალოდ და გარდა იმისა რომ ჩვენ ვთქვათ რომ მხოლოდ ეს სიმღერა აქვს სამეგრელოს არ არსებობს სიმღერა რომელსაც სახელად ქვია მეურმე. ანუ მეურმე. ძალიან საინტერესო სიმღერაა ეს სამეგრელოში. კიდევ აქვს რამდენიმე სიმღერა რომელიც ურემთან ერთად გადაადგილების დროს სრულდებოდა. ესეც შრომის სიმღერის ჟანრია, ქვეჟანრია შეიძლება ითქვას და ეს მოიცავს შრომის სიმღერებს. და მოდით ამის სანიმუშოდ მოვისმინოთ ჩვენ ასამ რუსთავის შესრულებით ამლეთ გონაშვილის სოლისტი ჩელა. ჩვენ მოვისმინეთ ისე ეჩქარებოდა შემდეგ აცავს გამოყვა კვალში შემდეგი სიმღერაც ჩელას და შემდეგი ნიმუში რომელიც უკვე წამოწდათ მოვისმინოთ გურული ფერხული ძალიან საინტერესოა ეს ჟანრიც აი გურული როა იმიტომ ეჩქარებოდა ძალიან საინტერესოა ეს ჟანრი ძალიან საინტერესოა მაყრულების ვინაიდან აი ბატონი ზურაბი ჩაერთო თავიდან ჩვენ გადაცემაში პირველ მსმენელს გულისხმობ რომელმაც სვანეთზე ისაუბრა სვანეთი ის კუთხე გახლავთ რომელსაც ყველაზე მეტი ფერხული აქვს ვერ ჩამოყალიბდით ჯერ კიდევ ფერხულს დავარქვათ ცალკე ჟანრი რომ საფერხულო ჟანრი იყოს
თუ ეს არის რამე ცალკე თუმცა პირობითად უკვე არის ასე ხომ როდესაც პროფესიონალები საუბრობენ საფეხურო ამიტომ გურიაში ხშირად აი ამას რასაც ახლა ჩვენ მოვისმენთ უწოდებენ მაყრულს ხშირად გურულ ფერხულს თუმცა თუ ფერხულს არ ჩააბავ თვითონ მხოლოდ მუსიკა თავის ბუნებით არის მაყრული მაგრამ ფერხულს ეძახიან ძალიან საინტერესო ნიმუშია ესეც და ძალიან ბევრი სასაუბრო ამასთან დაკავშირებით თუ რა განსხვავება ფერხულსა და უფერხულო სიმღერებს შორის ვინაიდან ბატონი ზურაბი და მეთანხმება რომ საფერხულო არა მხოლოდ მაყრულები არამედ შრომის სიმღერებიც კი აქვს და სხვადასხვა ჟანრის სიმღერა შეიძლება იყოს საფერხულო მაგრამ ძირითადად მაინც არის საზეიმო განწყობის ყველა მათგანი საზეიმო განწყობის არის თუმცა შეიძლება იყოს ქვეჟანრის განსხვავება ვინაიდან სვანეთში ხშირად ხდება როდესაც ფერხულს აბამენ მაშინ როდესაც ტრადიცია დასრულდება და ის თემი კონკრეტულ უბანზე სადაც ხდება ხოლმე თემის შეკრება აქ წარმოადგენს თავის ყველა იმ კულტურულ შესაძლებლობას რომელიც იმ თემშია თავმოყრილი მათ შორის ზეპირ სიტყვიერება ქორეოგრაფია და ასე შემდეგ სხვადასხვა კულტურის ნიმუშები მოვისმინოთ ანსამბლ ბასიანის გურული ფერხული რომელიც გურული მაყრულიც არის თავისთავად აუყოდ ბასიანის ფეხის ხმას ხო ეს ძალიან საინტერესოა ამიტომ ამბობ რომ ჩვენ ვისმენთ გურულ ფერხულს რომელიც გურული მაყრულია ცხადია მაყრული მოიცავს ფერხულს და კიდევ ერთი სიმღერა კიდევ ერთი თემა გურიასთან დაკავშირებით რომელსაც დედოფლის სიმღერას ეძახიან არა და არის მაყრული არ ვიცით რატომ ეძახიან ამას დედოფლის სიმღერას თუმცა ალბათ დედოფალს უძღვნიდნენ ან რაღაც კავშირი შეიძლება და ყოფილიყო თუმცა აი ესეთ ნიუანსებზეც ცხადია ვისაუბრებთ და თითეული სიმღერის გავყვებით ძალიან სიღრმისეულად იქამდე სადამდეც დაგვიშვებს მისი ჟანრობრივი მრავალფეროვნება კონკრეტული სიმღერა არასდროს არ არის აუცილებელი ეკუთვნოდეს კონკრეტულ ერთ ჟანრს და ის არ მონაცვლეობდეს სხვადასხვა ჟანრში როგორც თქვით სუფრული შეიძლება იყოს კახური ნანაც და ამ დროს ეს შეიძლება იყოს ნანების ჟანრშიც შედიოდეს ასე რომ ძალიან საინტერესო იქნება ვთქვათ აი ამ ჭრილში შეხედვა ქართული ხალხური სიმღერის და ასე უფრო მიხვდებით რამდენად ახლოს არის სამუსიკო ნიმუში ადამიანის ბუნებასთან ახლოს ანუ იგი ამ ნიმუშთან ერთად ცხოვრობდა სუფრაზე ცხოვრობდა დაძინების წინ იღვიძებდა მრავალჟამიერის და განსაცდელის დროსაც ალბათ მღეროდა მრავალჟამიერს აი ძალიან საინტერესოა ეს თავსებადობაც სხვადასხვა ბუნებაში კონკრეტული ერთი ნიმუშის გრადაცია მოვისმინოთ გურული ფერხული მოვისმინეთ გურული ფერხული, რომელსაც გურული მაყრული თვითონ მუსიკა არის გურული მაყრული, ასე რომ ძალიან საინტერესო იქნება ვფიქრობ ჩვენ ჟანრებზე საუბარიც. თან კარგი ვერსია იყო. კი, გამორჩეულად კარგი ვერსია, ნამდვილად შეიძლება ითქვას.
ჩვენ ასევე ხშირად გვაქვს შესაძლებლობა ქართულ ხალხურ სინამდვილეში ჟანრთან დაკავშირებით რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს სმენელი ყავს. რაოდენ გასაკვირიც უნდა იყოს სმენელი. ალო. ბატონო. გამარჯობათ. მოგესალმებით, ოღონდ მინდა გთხოვოთ თქვენს რადიო მიმღებს ოდნავ ჩაუწიეთ, რომ უკეთესი ხარისხით გავიგოთ თქვენი. რადიო ჩაუწე, ამ წუთში. ბატონო დავით. დიახ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ჩემი დაბადების დღეა და ამიტომ გილოცავთ. ხო, ეს ახლა. ჩვენ გილოცავთ. რა ხიარულება, რა კარგია, კაცებს გურული სიმღერები, პირდაპირ გულთან მოდის, კაკალ გულს ხვრიტავს რა. და მიყვარს ძალიან მიყვარს, კიდო გურული, მეგრული და სვანური სიმღერები. ნუ რა თქმა უნდა, აღმოსავლეთ ახლა კახურ სიმღერას ვარ შეეძრება არაფერი, მაგრამ აი ამისათვის, ამ სიამოვნებისათვის, რაც მე განიცადებ დღეს დაბადების დღეზე, ამისათვის დიდი მადლობას ვუწევთ ორთაზე. მადლობელია. გაიხარეთ, ბატონო, კიდევ ერთხელ გილოცავთ და ჯანმრთელად იყავით ყოველთვის და იმ შემართებით, რაც ახლა გურულ ფერხულს ჰქონდა. დიახ, და იმ დღესასწაულთან ზოგადად, რასაც ქართული ფოლკლორი ქვია. მე ჟანრებზე საუბრობდი, ძალიან საინტერესოა კიდე ერთი ჟანრი, რომელიც დასავლეთ საქართველოს სვანეთში, უფრო მეტად სვანეთში გვხდება, ეს არის სამგლოვიარო ჟანრშიც კი, რომელიც ესე მძიმეა. თავისი ბუნებით, ასე ვთქვათ, ნაკლებად მუსიკალური ზომა გააჩნია. ჩვენ ვიცით ძალიან ცნობილი სვანური წმინდა უღმერთო, რომელიც არის ნაწილობრივ სამგლოვიარო ჟანრის და მას ასრულებდნენ, როდესაც უკვე მიცვალებულს მიასვენებდნენ. მისი ზომა მე ერთხელ მაქვს უпростоრად შესრულებული უშუალო პროცესიის დროს. ვინც ამას შეასრულებს პროცესიის დროს, მიხვდება, რომ იმდენად რიტმულია ეს საგალობელი სვანური წმინდა უღმერთო, რომ თვითონ მიგანიშნებს რა ტემპით უნდა მოხდეს მიცვალებულის გასვენება. პირდაპირ ფეხის ნაბიჯის ხმას მიყვება. ასე რომ მისი რიტმიკა რამდენად, ანუ მისი ავთენტური არსი იმდენად ეხმარება სიმღერის სწორი შესრულებისთვის, რომ ძალიან უცნაური განცდა იყო. აი ასეთ დროს ალბათ შემსრულებლები აიდათ თავად ძანე რომ თავად მქონდაო საშუალება შემესრულებინა აი ამ პროცესის დროს, ხო? მაგ დროს ალბათ გამორჩეულად გრძნობთ ხოლმე რა მხელა სიმდიდრეა ფოლკლორი, რომ ხო არის ისეთი ნიმუშები, რასაც რომც მოინდომო ვერ გამოცდი, ხო, ყოფიერებაში ყოველდღიურად. აი სურვილი მაქვს ნადურში გამოვცადო ნადის სიმღერა ძალიან საინტერესოა, თუმცა სუფრა იმდენი შესაძლებლობას იძლევა, რომ ნადურსაც იმღერებ, მაგრამ ეს არ არის მისი პირველადი სახე. შეიძლება სუფრაზე იმღერო ტრიო სიმღერები, სალხინო სიმღერები, სატრფიალო სიმღერები, უშუალოდ სუფრული სიმღერები, რომელიც ღვინის ხმის კულტურასთან არის დაკავშირებული, მაგრამ აი ესეთი სიმღერა, რომელიც უშუალოდ სუფრასთან არ არის დაკავშირებული, მაგრამ სუფრულ სიმღერების ჟანრში შედის, იმიტომ რომ ის სუფრაზე სრულდება სხვადასხვა მოგონების დროს, სადღეგრძელოს დროს, ცხადია არ იგრძნობა ისე. თუმცა, როდესაც ამას გაითავისებ, ხვდები, რომ ახალი გრძნობა გიჩნდება ამ კონკრეტული სიმღერის მიმართ და აი ამ ქცევის მიმართ, რომ შეიქმნა სიმღერა თუ საგალობელი, ისეთი, რომელიც ადამიანის გასვენების დროს ისეთ რიტმს იძლევა, რომელი რიტმიც სხვა ყველა დანარჩენს მიუთითებს, როგორ უნდა რა ზომით უნდა გაასვენო. მსგავსი ქცევა ჩვენ ვიცით ხორუმის დროს, სადაც ნიჩპოსნებს ხორუმის დოლი თუ ასე შემდეგ, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ შავი ზღვის აუზის ქვეყნებში, თურქეთში, საბერძნეთში ეს გვაძლევს რაღაც ზომას, როგორ მოვიქცეთ, როგორ ვიცეკოთ, რას გავყვეთ, ყველაფერი, მაგრამ აი რაღაცა ესეთი ადამიანის გარდაცვალების შემთხვევაში ამ ზომის და ამ კულტურის ჩართულობა უფრო დაგვანახებს, ამიტომ იქნება ვფიქრობ საინტერესო გადაცემა, რომ რამდენად ახლოს არის მუსიკა ქართველი კაცის ცხოვრებასთან და ბუნებასთან და რამდენად ყველა ქცევა მათ შორის გასვენების ნაბიჯის
ფეხის ნაბიჯის სისწრაფეც კი დამოკიდებული იყო ამ მუსიკაზე. სულ მინდა ვიკითხო და თან თავს ვიკავებ, მაგრამ აი სად იყო ეს და სად მიგეცა საშუალება? სვანეთში მე 6 თვე გავატარე სხვადასხვა ექსპედიციები ჯამში დამიგროვდა 6 თვე. თბილისში შეგვისრულებია, მაგრამ აი სვანეთში ეს იყო შემზარავი ფაქტი მოხდა, მე ზარი შეასრულეს ასე შემდეგ ძალიან საინტერესო იყო. და იმდენად ასე ავთენტურ ბუნებაში შესრულებული სიმღერა თავის ჟანრში იქ სადაც უნდა იყოს. იმდენად საინტერესოა, რომ აბსოლუტურად სხვა რაღაცას იძლევა. ასეთივეა გურიაში ანზორ ქომაიშვილს უწერი, რომ ჩავლეიშვილი, როდესაც პირველად ბერძენიშვილს შეხვდა იმ სუფრაზე თუ სწორად ვხსენებ 50 დაახლოებით 50 ჯერ შეასრულეს სიმღერა წამოკრული, რომელიც ტრიო ასრულებს ხოლმე ამ სიმღერას. სხვადასხვა ტრიოებმა გადაიტანას და ყველა ტრიომ სხვადასხვა ვარიანტი შემოგთავაზა. სუფრაზე შესრულებული სიმღერის დროს სცენაზე ჩვენ მაინც უკვე კარგად დავარცხნილი და მოწესრიგებული სიმღერები გამოგვაქვს. მაგრამ სუფრაზე შესრულების დროს, როდესაც მეორე ამ სუფრაზე სხვა შემსრულებლებიც არსებობენ, სხვა გუნდის ან იგივე გუნდის ორი ტრიო შეიძლება უკვე შეიქმნას, აი შენ ვარიანტებს ცდილობ, რომ შენ იქ უკვე დიალოგია. იქ უკვე დიალოგია და იქ უკვე არ გაქვს იმის განცდა, რომ თუ რამე შეგეშლება, არავინ არ გაკიცხავს ამის გამო და ეს ხინია და შეგიძლია მოილხინო სრულად ამით. ამის განცდა სცენაზე, რა თქმა უნდა შესაძლებელია და ეს აბსოლუტურად კარგად გააზრებულია, მაგრამ მე მახსენდება ჩემი პედაგოგის სიტყვები, სცენაზე კარგად მომხდარი იმპროვიზაცია ის თავიდანვე არის კარგად ნაფიქრი და გათვლილი. თუმცა იქ იმ მომენტში შეიძლება იყოს მომზადებული, რომ აფეთქდეს იმპროვიზაციული ნაწილი, მაგრამ მანამდე სიმწიფეში არის შეყვანილი კარგად. სხვა შემთხვევაში შეიძლება რისკ ფაქტორები დიდი იყოს და აზრი არ კონდეს ამის გაკეთებას. თავის ხადია, იმპროვიზაცია სჭირდება ყველაზე დიდი ნიჭი და ნიჭთან ერთად ძალიან წვრთნა, რასაც ქვია, წვრთნა, რომ აი ამან ბოლოს სადღაც იფეთქოს. ასე რომ ჩვენ მოვისმინოთ ახლა ჩვენ შვიდობა შავნაბადა შესრულებით, სადაც სხვადასხვა ვარიანტებია გურული სიმღერის შეზავებული ბერძენიშვილის, ჩავლეიშვილის, მათ შორის ჩვენი შეხედულებით, თუმცა არ არის ეს ისეთი შემთხვევა, რომელიც დაგვრჩება ჟანრს მიღმა სასაუბროთ, იმიტომ რომ გურული სიმღერის 70% არის ტრიო სიმღერა. ხასანბეგურად ტრიოზეა. მისი მოქნილობიდან და სისხარტიდან გამომდინარე. ამაზეც ცხადია შევეხმიანებით, თუმცა ჩვენ შვიდობა გახლავთ კონკრეტულად საკუთრივ სუფრული სიმღერა და არა სხვა ჟანრის. დავით ცინცაძე, მიხეილ ჯავახიშვილი და ლაშა ბედენაშვილი. ჩვენ შვიდობა მოვისმინოთ.
ლოგიკურია რომ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა ამ სიმღერით დავასრულეთ. მშვიდობა და კეთილი დღე უნდა გისურვოთ. სწრაფად უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის თვის განკუთვნილი რო უკვე ნამდვილად ამოიწურა. დათო, მადლობა მინდა გადაგიხადოთ და უკვე მომდევნო ხუთშაბათს მაქვს იმედი რომ სრული შემადგენლობით ვიქნებით თქვენთან ერთად ამ ეთერში. მსმენელს გამორჩეული მადლობა. დარჩით ტალღაზე FM-ს 2.4 ბევრი საინტერესო რამ გილით კიდევ წინ. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. ხაზის რადიო